გამარჯობა მეგობრებო, წარმოვიდგინოთ, რომ ჰელოუინი გვაქვს და აბა ავირჩიოთ ჰელოუინის საუკეთესო კოსტიუმი. ყველა დატრიალებიდან თითო-თითო რამ დავტოვოთ. შენ რა თქმა უნდა, მანამდე დამილაიქე 1 2 3 4 5, იმედია მოასწარი და წავიდა. აბა რა ვიპოვოთ? აი ეს თეთრი კაბა მომწონს. დანარჩენები კიდევ ერთხელ დავატრიალოთ. წავიდა. აი ეს რა არის? თეთრი დათვები თუ რაღაცა. რაღაცა საჭმელია მე მგონი. მაგარი რაღაცა ჩანს, გემრიელი და ესეთი ლამაზი და არაჩვეულებრივი, რა სიტყვით. შემდეგ დავტოვოთ Scream ფილმი, რაღაცა ჰორორი. დავტოვოთ აუცილებლად და ვნახოთ ვის უფრო შეეშიდება ყველაზე ძალიან და ბოლო კიდევ ერთი გადაგვრჩა, კიდევ ერთხელ დავატრიალოთ და ვნახოთ რა ამოგვივა ამჯერად. ვაუ, ძალიან რაღაცა ისეთი მისტიური სახლი, ძალიან ბევრი შანდლებით, სანთლებით, ქუდებით. ძალიან შეგვეშინდა ყველას. მე ძალიან მიყვარს ჰელოუინი, თუ შენც აუცილებლად დაალაიქე და რა თქმა უნდა გამომიწერე 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი აუცილებლად იქნება დროებით.